და რო დამინახეთ პირველად მაშინ რა შეგრძნება გქონდათ? ყველა მეკითხება ამას და მეც მინდა რომ გკითხო. ვიღაცას. შოკი იყო. მაგრამ სასიხარულო შოკი იყო. და ნუ იფიქრებ ისე რომ შენ რო თამუნა ხარ, იმიტომ და არა, მე ერთი წამით არ ვფიქრობ ამას. <coughs> როგორ შეიძლება შენი სისხლი, ხორცი, შენი შვილიზე რომ არა ბატონო, ესა და ისა და ან და რატომ მოხვედი და ან და ეს უფრო შენც იმიჯზე მუშაობს და შენც კაცობაზე და შენს აღზრდაზე და შენს კულტურაზე. უბრალოდ გაკვირდებოდი დაბა მსგავსება. და აი რა დაინახეთ? აი ეს ხალი დედაჩემს მქონდა. <laughs> ამ ხალით ხო ეძებდით? ხო. დედაჩემს მქონდა ეს ხალი ზუსტადაც..